23 საკითხი განიხილეს მთავრობის კანცელარიაში გაერთიანებული რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს წარმომადგენლებმა. რიგით მეხუთე შეხვედრაზე ისინი რამდენიმე საათის განმავლობაში ფინანსურ და ქონებრივ საკითხებს განიხილავდნენ. წმინდული ეკლესიის შემოტანილ საქმეებიდან დაკმაყოფილდა 9, გადაწყვეტილება იქნა მიღებული რვა მეჩეთის გადაცემის თაობაზე მუსლიმთა სამმართველოში. ებრაული თემის შემოტანილი საკითხი ერთი თბილისის ცენტრალური სინაგოგისა და მეორე მეჩეთის შესახებ დაკმაყოფილდა ორივე საკითხი. პროტესტანტული ეკლესიის საკითხი იყო შემოტანილი ქალაქ გორში და მიღებული იქნა გადაწყვეტილება მაზეც დაკმაყოფილების შესახებ. მთლიანობაში აბსოლუტური უმრავლესობა ოთხივე კონფესიის მართლმადიდებლების, მუსლიმების, ებრაელების და პროტესტანტების საკითხი უმრავლეს შემთხვევაში გადაწყვეტილება იქნა დადებითი. დღეს გვქონდა მორიგი შეხვედრა, სადაც განვიხილეთ მართლმადიდებელი ეკლესიისათვის დახმარების საკითხები. სულ იყო 12 საკითხი, ვიმსჯელეთ ამ საკითხებთან დაკავშირებით და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 9 მშენებარე ეკლესიას დავეხმარებით და ორ საკითხზე დადგინდა ხარვეზი და ერთ საკითხზე კომისიამ გამოთქვა თავისი უარი.